ზიკა. პროსტა დედას გეფიცები თუ შოკში არ ვიყო რა. აი მე რატო ბაქარას აკოცე და გადაიქცა რონალდოდ? გჯერა? ჰა? რა იყო? ვაიმე. მოუყვები, მე ვერ მოვყვები. კარჩე, ეს სხვირს ახოცე, თურმე თვითონ ამ კანძინსკაიას აუღია. მოდი გაჩვენებ. ბატონო? აი ესე დადუანთან ერთად ზის ლესფეისში და ნიღაბივით უკეთია. დადუანი რო ვერ მიხვდა ეს რაც სხვირს ახოცე იყო ზუსტად ვიცი, მაგრამ მე ეგრევე მივხვდი. აი მე ვერ ვხვდები, ეხლა თავისი ვენაჩქვარი მოიპარა? ხო და არ ვიცი, დაურეკე ძალიან გთხოვ და ხო არ აფრენ თქო რა. არა, ნამდვილად ეგ ცხვირს ახოცია. ეგ არის, აბა რა. ვაიმე. აიმე, რეკავს ეს ფეიქი შერლოკი რა, აი ფეიქი. და გამარჯობათ ქალბატონო გურანდა. ვაგზლის მოედანზე დავაკავეთ ერთი ქალბატონი, რომელიც ძალიან ლამაზ ცხვირს ახოცხიძა. გთხოვთ მობრძანდეთ ამ ოცნობაზე. ვაიმე, გეხვეწები რა ვაგზლის მოედანი. ჰა, ვიპოვეთ უკვე ცხვირს ახოცი. მერე არ უნდა მითხრათ, რომ დავრბივარ ამ სიცხეში და რაღაცა ცხვირს ახოცს რო ვეძებ. როცა ამ ქვეყანაში ამდენი პრობლემაა. ჯერ ერთი რატონია, მეორე ახლა გავიგეთ და მესამე თავისივე პატრონმა წაიღო და რა უნდა შემეტყობინებინა? მაგას არა აქვს მნიშვნელობა. ქალბატონმა ნაჩუქარი მოიპარა. ეს ყველა ვარიანტში კრიმინალია. ვაიმე, ისედაც შოკში ვარ და ნუ მიმატებთ ეხლა შოკს რა და ჩემი რჩევა იქნება კრიმინალი და სურიალიზმი ერთმანეთისგან გაარჩიოთ. იდიოტი. არა, პროსტა თქვი რა. ესე ცოტა ძალიან უცნაური ქალი კი იყო. საერთოდ რას გჩუქნიდათ თუ არ უნდოდა? რამე ხო არ ეწყინა? აი მე ეწყინა და ესე შეაჭრა მუზეუმში და თავის ნაჩუქარი ცხვირს ახოცი უკან წამოიღო, თუ რა? აი მე რა არ ვიფიქრე, ვიზი არ ვიფიქრე. ანუ ეხლა ნებისმიერს შეუძლია მივიდეს და თავისი ნივთი მუზეუმიდან აი ესე გაიწვიოს? დედას გეფიცები, პროსტა აი ეგრევე შენი სიტყვები გამახსენდა ეს პატარა ვნახე. რომელი? აპოკოლაფსი. მე მოვიგონე და იმ დღეს პუსკუნამ ისე ნაგლად გაიმეორა, რომ თითქოს ცხოვრებაში აი ესე იგონებდეს და იგონებდეს სიტყვებს რა. არა, მე მართლა შოკში ვარ. მეც. მეც. ისე ექსტრა არაორდინალური ქალი კი იყო, მაგრამ ეთქვა რომ არ უნდოდა ჩუქება და ნუ გვაჩუქებდა, რა პრობლემა იყო? არა, თან მეორე მაინც ქონდეს და კიდე ნუ რაღაცას გავიგებდი რა. და იქნებ აქვს. კაი, რა სისულელეა, პროსტა ძალიან მაგრად დაემთხვა იქიდან გაქრობა და ამას რო ეკეთა, აი ძალიან. თან ვერც ვკითხავ. დედა-დოდოს ხო არ დავარეკიე? კაი რა დედა-დოდოს ტეხავს რა. კარგი, მაშინ დაურეკე დადუანს. ვაიმე და რაზე დაურეკო, რომ თავისი საკუთარი ცხვირსახოცი საიდან აქვს? ხო, ლეკა, ხო, დაურეკე დადუანს. აჰა. ძინავს და არ პასუხობს ეტყობა. რეკე. კაი, გათიშე. დაურეკე მერე და კითხე, აი, გავგიჟდები ეს ამბავი რო არ გავიგო, გავაფრენ.